რუსული სატვირთო ავიალაინერები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არის თუ არა სატვირთო ავიაგადაზიდვები კიდევ ერთი სფერო, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს დაუთმო. კომპანია დოკუმენტებს ასაიდუმლოებს, ჩნდება ეჭვირა, კავშირი აქვს რუსულ Airbridge Cargo-ს ქართულ ახალ სატვირთო ავიაკომპანიასთან და რატომ ხდება აგრესიული, მეცხრე არხის სატელეფონო ზარის შემდეგ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კარბელაშვილი, რომელმაც ორი კვირისინ ავიალაინერების პრეზენტაცია მოაწყო. თბილისის აეროპორტში მდგარი ორი თვითფრინავი რუსული ავიაკომპანიის ლაინერების იდენტურია. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს სწორედ ის ჩამოწერილი თვითფრინავებია, რომელთაც რუსულ კომპანიას საუდის არაბეთში ფრენა აუკრძალეს. ეს რუსული სატვირთო ავიაკომპანია Airbridge Cargo-ს ლაინერია. კომპანია საკუთარი წარმომადგენლობა მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში აქვს და ის რუსული ინვესტიციაა. ახალი სატვირთო ავიაკომპანია თუ უბრალოდ რუსული Airbridge Cargo? ორი სატვირთო ავიალაინერი, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დგას, ერთ-ერთში გავს რუსული ავიაკომპანიის თვითმფრინავებს. თუმცა თბილისში ამის აღიარებას არ ჩქარობენ. ორი დღის განმავლობაში ვცდილობდით გაგვერკვია სადაური ინვესტიცია ჩაიდო ახალ სატვირთო ავიაკომპანიაში და რა კავშირი აქვს მას რუსულ ავიაკომპანიასთან. ახალი სატვირთო ავიაკომპანიის ხელმძღვანელი რატიძერია ჩვენთან შეხვედრაზე უარს ამბობს. ინტერვიუზე უარს ამბობს კომპანიის დამფუძნებელი პოტე ვითიცეთ. სატელეფონო საუბარში ის მხოლოდ რამდენიმე დეტალს გვიმხელს. ჩვენ ამ კომპანიას ეს თვითფრინავები არ შევსკიდით. და ვინ იყიდა ეს თვითფრინავები თუ იცით? ეს არის უცხოური ინვესტორი არის, რომელიც ეს თვითფრინავები შეისყიდა. თუმცა არ ამბობს ვინ არის პარტნიორი, რომელმაც ეს თვითფრინავები შეიძინა. ასაიდუმლოებენ დოკუმენტებსაც, რომლებიც დაადასტურებს, რომ ეს თვითფრინავები ნამდვილად შეიძინეს. ასევე არ საუბრობენ, რატომ სარგებლობენ რუსული ავიაკომპანიის სამარკო ნიშნით. საქართველოს მფრინავთა ასოციაციაში კომპანიის შესახებ გასაიდუმლოებული ინფორმაცია საეჭოდ მიაჩნია და არ გამორიცხავენ, რომ ახალი სატვირთო ავიაკომპანიის უკან სწორედ რუსული Airbridge Cargo-ს ინვესტიცია იყოს. შესაძლებელია რუსები შემოვიდნენ ჩვენი სახელის ქვეშ, შემდეგ კი გააკეთებენ ყველაფერს, რაც უნდათ. დღევანდელ საქართველოში ყველაფერი შეიძლება. ჩვენს ავიაციას ეკონომიკის სამინისტრო ანგრევს. რამდენიმე კვირისთვის სწორედ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი კარბელაშვილმა მოაწყო ამ ლაინერების პრეზენტაცია ნაციონალურ არხებზე. რუსული კომპანიის საფირმო ფერებს ლაინერზე საქართველოს სახელმწიფო დროშა ამშვენებდა, თუმცა Airbridge Cargo მაშინ არავის უხსენებია. მეცხრე არხის შეკითხვაზე კარბელაშვილმა გაღიზიანება ვერ დაფარა. ტელეფონში უნდა მელაპარაკო, ვინ გაგზავნა ეს ჭია? ამ ხარი ან შევყვი ან მოდი. მაგიტომ დირეკავთ, რომ მე ინტერვიუ მინდა. ხო და მასე უნდა თქვა, დაკითხოთ, რომ დამეწყო ტელეფონს. არა, ამ მნიშვნელობად ნებისმიერ რეგიონში ჩაგწერდით. მართლა? დიახ. არა. ეხლა დაგავიღულო. ორი დღის განმავლობაში მეცხრე არხი მხოლოდ ერთი შეკითხვით მიმართავდა თავად რუსულ Airbridge Cargo-ს ხელმძღვანელობას. თანამშრომლობენ თუ არა ქართულ მხარესთან და როგორ მოხდა რუსული ავიალაინერები თბილისის აეროპორტში. თუმცა რუსული კომპანიის ხელმძღვანელები ჩვენს წერილებსა და სატელეფონო ზარებს მხოლოდ ერთმანეთთან ამისამართებენ.